გამარჯობათ მეგობრებო, დღეს წარმოგიდგენ თამაშების სიას, რომლებიც 2024 წლის ივნის გამოვა. სანამ დავიწყებდეთ, გამოიწერე არხი, რომ არ გამოტოვო სიახლეები. წავედით. ეს თამაში გამოვა 1 ივნის, რომლის ჟანრია სათავგადასავლო RPG. მოგზაურობ დროში, აგროვებ რესურსებს, ანვითარებ ტექნიკას და იკვლევ უცნობ ადგილებს. ჩემი აზრით, კარგი გასართობი იქნება ბავშვებისთვის. თამაში იქნება 12 გიგაბაიტი და შეძლებთ მხოლოდ პერსონალურ კომპიუტერზე ჩართვას. ეს თამაში გამოვა 2 ივნის, ბევრ ახსნას არ დავიწყებ, ყველამიც ის ეს თამაში იქნება ონლაინში და შეგეძლებათ ითამაშოთ მეგობრებთან ერთად PvP ან კოოპერატივი. მისი ზომა იქნება 105 გიგაბაიტი და ჩართავთ ყველა პლატფორმაზე. მის ჩასართავად დაგჭირდება თამაშის Elder Scrolls Online ვერსია, ეს უბრალო დამატებას წარმოადგენს. თამაში რამდენად იქნება უფასო, არ ვიცი, მაგრამ ოფიციალური მონაცემებით Steam-ზე ყველაზე იაფი $25-იან, მხოლოდ Gold 8-ი, ხოლო ორიგინალი თამაში მოყვება $37-იან ვერსიას. ეს თამაშია Destiny 2 The Final Shape, რომელიც 4 ივნის გამოდის. ეს არის დამატება, ანუ ეგრეთ წოდებული DLC და მის ჩასართავად დაგჭირდებათ ორიგინალი ნაწილი Destiny 2, რომელიც არის უფასო. დამატების ფასია $35 Steam-ზე. ჯამში იქნება 105 გიგაბაიტი და გაშვებას ყველა პლატფორმაზე შეძლებთ. ამ მომენტმა რატომღაც Mirror's Edge გამახსენა. ეს არის Downward Enhanced Edition-ი, რომელიც 4 ივლისს გამოვა ახალი გრაფიკით, ოპტიმიზაციით და დასრულებით. მისი პირველი ვერსია 2017 წელს გამოვიდა. Steam-ზე მისი ფასია $7. ვისაც მოსწონს თამაშები, სადაც პარკურია და თავგადასავალი, უნდა ცადოს. ზომაში იქნება 7 GB და თამაშს შეძლებთ ყველა პლატფორმაზე ჩართვას, გარდა PlayStation 4-ისა. ასევე ხელმისაწვდომია Linux-ზე და Nintendo Switch-ზე. Fireside. კიდევ ერთი თამაში ბავშვებისთვის, რომელიც 4 ივნის გამოვა და დიდი ალბათობით უფასო იქნება. შეგიძლიათ სადოთ დემო ვერსია Steam-იდან. 4 გიგაბაიტი იქნება სულ და გაშვება შეძლებთ პერსონალურზე, ასევე Nintendo Switch-ზე. Handyman Simulator. თამაში შექმნილია ყველა ხელობის ტიპზე. შეძლებთ 4 ივნის ჩამოტვირთოთ და ცადოთ, როგორია მომსახურების ყველა სფერო. დააკავშირეთ ქართულ რეალობას და ვითომ ელიავას ხიდიდან აყვანილი მუშა ხართ და კლიენტს უძელავთ რემონტს. თამაში დიდი ალბათობით იქნება უფასო Steam-ზე, ზომა 20 გიგაბაიტი და გაშვებას მხოლოდ პერსონალურზე შეძლებთ. Killer Clowns from Outer Space. თამაში გამოვა 4 ივნის. მისი ჟანრია survival horror-ი. შეძლებთ ითამაშოთ multiplayer-ში, ასევე მეგობრებთან ერთად კოოპერატივი. მხარდაჭერა აქვს ყველა კონტროლერის. Steam-ზე $19-ია სტანდარტული ვერსია, ხოლო Deluxe-ი $28. ზომა იქნება 20 GB და გაშვებას ყველა პლატფორმაზე შეძლებთ. Songs of Silence. ეს თამაში გამოვა 4 ივნის, აქვს single player-ი და ასევე online PvP ბრძოლები. ვისაც მოგწონს სტრატეგიული თამაშები, შეგიძლიათ სადოთ დემო ვერსია Steam-იდან. დიდი ალბათობით უფასო იქნება, როცა სრული გამოვა. თამაში იქნება 6 GB და გაშვებას ყველა პლატფორმაზე შეძლებთ. ახლა კი სიახლე მობილურის მოთამაშეებისთვის. Star Wars Hunters. გამოვა 4 ივნის. ხელმისაწვდომი იქნება iOS-ზე, ასევე Android-ზე. შეგიძლიათ შეხვიდეთ ვებსაიტზე, დაასკანეროთ QR კოდი და დარეგისტრირდეთ. როგორც კი დაემატება თამაში, Store-ში გადმოწერს ავტომატურად. Sneak Out-ი. თამაში გამოვა 5 ივნის და რა თქმა უნდა უფასო იქნება. შეძლებთ ითამაშოთ online PvP და კოოპერატივი. საინტერესო თამაში ჩანს ბავშვებისთვის. იქნება 2 GB და გაუშვებთ პერსონალურს. Ancients. თამაში დაგაბრუნებთ პირველ ყოფილების პერიოდში, სადაც იქნებით მონადირე ან შემგროვებელი. ააღორძინეთ თქვენი კულტურა და იმეგობრეთ სხვადასხვა ტომებთან. აქვს მხოლოდ single player-ი. გამოვა 5 ივნის. ზომა იქნება 6 GB და პლატფორმა პერსონალური. A Twisted Path to Renown. სიტუაცია ვითარდება ამერიკულ ვესტერში, 1899 წელი. თამაში არის MMO და აქვს online PvP ბრძოლები და კოოპერატივი. შეგიძლიათ მეგობრებთან ერთად ითამაშოთ და გაერთოთ. 6 ივნის გამოვა და იქნება 8 GB. შეძლებთ მხოლოდ პერსონალურზე ჩართვას. დიდი სიახლე mobile gaming-ის მოყვარულთათვის. Assassin's Creed Mirage. გამოდის 6 ივნის მხოლოდ iOS-ზე, iPhone 15-ზე და Pro Max-ზე, ასევე iPad-ებზე.
რა დააშავეს Android-ის მომხმარებლებმა ვერ ხვდები. Autopsy-ის სიმულატორი. ახლა რაც უნდა გაჩვენოთ 18 წლის ქვევით მოთამაშეებისთვის არ შეიძლება. ამ თამაშმა ჩემი ყურადღება მიიქცია, მისი ჟანრია ფსიქოლოგიური საშინელება, რაც ძალიან ამძიმებს თამაშს. აუცილებლად დავდებ gameplay-ს. თამაში გამოვა 6 ივლისს, დიდი ალბათობით უფასო იქნება. ზომა 20 გიგაბაიტია და ითამაშებ მხოლოდ პერსონალურ კომპიუტერზე. Blockbuster Incorporated. თუ ოდეს მექონია სურვილი გადაგიღო საკუთარი ფილმი, ეს თამაში ხელში იგიწყობს. ჩემი აზრით ბავშვებისთვის ძალიან კარგი გასართობი იქნება. თამაში 6 ივნისს გამოვა, ზომა 5 გიგაბაიტია და ითამაშებ მხოლოდ პერსონალურ კომპიუტერზე. Chernobyl Liquidators. ამ თამაში არ არის მოთხრობილი ფანტასტიკა, ეს რეალური ამბავია. მოგიწევთ გაატაროთ დრო ჩერნობილში, მიიღოთ მძიმე გადაწყვეტილებები და შეისწავლოთ ყველაფერი. მხოლოდ single player-ია თამაშს. თამაში გამოვა 6 ივნისს, ზომა 25 GB-ია და თამაშს ეძლევ მხოლოდ პერსონალურ კომპიუტერზე. კრისტალა Dark Fantasy Action RPG თამაში. მთელი თამაშის განმავლობაში 6 ჯადოსნური კრისტალის ათვისება სტილობ. ხდები მონსტრებს ლიერდები და აგძელებ გზას. თამაში 6 ივნისს გამოვა, 25 გიგაბაიტი იქნება ზომაში და ყველა პლატფორმაზე შეძლებ თამაშს გარდა Xbox One-ის და PlayStation 4-ისა. Pro Cycling Manager 2024. თამაში გამოდის 6 ივნისს. აქვს კარიერა, ანუ single player-ი და online PvP. ყველა მიხვდებით რა თამაშიცაა. ზომა 20 გიგაბაიტი იქნება და მხოლოდ პერსონალურზე ითამაშებთ. ისევ სიახლე mobile gamer-ებისთვის, ალბათ ბავშვები თუ ითამაშებენ. Rabbit Legends Multiverse, რომელიც 6 ივნისს გამოვა iOS-ზე Ubisoft-ისგან. Android-ი ისევ დაისაჯა. კიდევ ერთი ბავშვებისთვის გასართობი ვიდეო თამაში, Smurfs Village Party. თამაშს აქვს single player-ი, split screen PvP და split screen cooperative. გაერთეთ ბავშვთან ერთად და არ გააბრაზოთ. ან თუ ბავშვი არ ყავთ, მეზობლის ბავშვი ათამაშეთ და თქვენ მის მშობელს ეჯორავთ. თამაში არის 7 გიგაბაიტი და ყველა პლატფორმაზე შეძლებ თამაშს, რომელიც 6 ივნისს გამოვა. კიდევ ერთი თამაში ველოსპორტზე, რომელიც გამოვა 6 ივნისს, მარტო single player-ი. დაზუსტებული არ არის რამდენი გიგაბაიტი იქნება, მაგრამ თამაშს ყველა პლატფორმაზე შეძლებთ. Dragon is dead. Action arcade video თამაში, რომელიც 7 ივნისს გამოვა. Gameplay-ში კარგად დაინახავთ რა სტილისაცა. 1 გიგაბაიტია და მხოლოდ პერსონალურზე შეძლებთ თამაშს. კიდევ ერთი სიმულატორი. ტანსაცმლის მაღაზიის გამყიდველი ხარ და ემსახურებით კლიენტებს. ავსებთ მაღაზიას და ვაჭრობთ. 7 გიგაბაიტია და 10 ივნისს გამოვა. თამაშს პერსონალურ კომპიუტერზე შეძლებ. დიდი ალბათობით უფასო იქნება. Rocket Knight. ეს არის კონამის თამაში, როგორც ამბობენ, არ გავს სხვა თამაშებს, რაც კი ოდეს მე გვითამაშია და შესაბამისად დაადეს პრეორდერი $13. ფასი რომ ნახე, მეც დიდი კითხვის ნიშანი გამიჩნდა, თუ ვინმეს რამე აზრი გაქვს, დაწერეთ კომენტარებში. თამაში გამოვა 11 ივნისს და იქნება 4 გიგაბაიტი. თამაშს შეძლებთ ყველა პლატფორმაზე გარდა Xbox-ისა. ეს არის დამატება, ანუ DLC, ამის სათამაშოდ გჭირდებათ ორიგინალი ვერსია Pathfinder Wrath of the Righteous Enhanced Edition-ი. თამაში არის RPG სათავგადასავლო სტრატეგია. ორიგინალი ვერსიის ფასი არის $22, ხოლო დამატების ჯერ არ არის ცნობილი. თამაში გამოვა 13 ივნისს, იქნება 50 GB და შეძლებთ ჩართოთ ყველა პლატფორმაზე. ეს არის Capcom-ის თამაში JRPG Fantasy, ვიდეოზე შეხედავთ რა სტილისაცა. მისი ღირებულება პრეორდერზე არის $24, გამოდის 14 ივნისს, 20 GB იქნება და ჩართვას მხოლოდ PlayStation 4-ზე და პერსონალურზე შეძლებთ. ეს არის Sega-ს ვიდეო თამაში Shin Megami Tensei Action RPG. სიტუაცია ვითარდება ტოკიოში, სადაც მიდის ომი ანგელოზებსა და დემონებს შორის. Pre-orderis ფასია $60, ხოლო Deluxe Edition-ი $70. თამაში გამოდის 14 ივნისს და ჩართავთ ყველა პლატფორმაზე. ამ ვიდეო თამაშს ქვია ვამპირის თერაპევტი. დიდად როგორი მოთამაშის კატეგორია გაერთობა ამით ვერ ხვდები, მაგრამ მისი ჟანრია ფსიქოლოგიური ბნელი იუმორი. გამოდის 17 ივნისს, ზომა იქნება 16 GB და ითამაშებთ პერსონალურზე. თამაშის სახელია Blood. გოგონა, რომელიც მიწის ქვეშეთში ჩავარდება და დემონებს დედის ციოქს უტრიალებს. მთელი თამაში არის ექშენი, გასართობი და დროის მოსაკლავი.
გამოდის 18 ივნის 6 გიგაბაიტია ზომაში და ჩართავთ მხოლოდ პერსონალურზე. Still Wakes the Deep, first person narrative horror-ის დაბრუნება, რომელიც გავს ამნეზიას. გიწევს გადარჩენა საწვავის ჯაბრუღეზე შუა ზღვაში. გამოდის 18 ივნის იქნება 9 გიგაბაიტი და ითამაშეთ PlayStation 5-ზე, Xbox-ზე და პერსონალურზე. ფსიქოლოგიური დრამა, რომელიც ვითარდება წყალქვეშ. თამაში არის first person-ი, გიწევს პაზლების ამოხსნა და ბევრი საინტერესო რამ. გამოდის 18 ივნის 30 გიგაბაიტია ზომაში და ითამაშეთ მხოლოდ პერსონალურზე. ეს თამაშია ბავშვებისთვის. უნდა დაეხმაროთ არიქ სამეფო საღდგენაში, გხვდებათ ბევრი თავგადასავალი და თავსატეხები. გამოდის 20 ივნის 300 მეგაბაიტი იქნება ზომაში და ითამაშეთ iOS-ზე, Android-ზე და პერსონალურზე. ასკა. თავარი გმირი არის ვიკინგი ქალი. მასთან ერთად უნდა აითვისოთ უცნობი ადგილები, ასევე შეგიძლიათ ინადიროთ, განავითაროთ სოფლები. თამაშს როგორც single player-ი, ასევე online cooperative-ი აქვს და შეგიძლიათ მეგობრებთან ერთადაც ითამაშოთ. თამაში გამოდის 20 ივნის, იქნება 7 გიგაბაიტი და ჩართავთ მხოლოდ პერსონალურზე. Drug Dealer-ი 2 სიმულატორი. ეს არის ბარიგის და შემდეგ ნარკო ბარონის სიმულატორი. ააწყეთ თქვენი კარტელი თამაში და იბატონეთ ზღვებზე თუ ხმელეთზე. თამაშს აქვს single player-ი და ასევე online cooperative-ი. შეგიძლიათ მეგობრებთან ერთად მართოთ ყველაფერი. Open world-ია და first person-ი. შეგიძლიათ demo ვერსია გადმოწეროთ Steam-დან და ცადოთ როგორ მოგეწონება. თამაში გამოდის 20 ივნის, 15 გიგაბაიტია და ჩართავთ მხოლოდ პერსონალურზე. შენი დასასრული. ასე ქვია თამაშს, მისი ჟანრია ატმოსფერული, ფსიქოლოგიური, ემოციური დრამა. მოკლედ რომ ვთქვა, სიყვარულს დაკარგავს პერსონაჟი და განიცდით მასთან ერთად. გამოვა 20 ივნის, იქნება 1 გიგაბაიტი და ითამაშეთ პერსონალურზე. გოგონასი და ცხენის ისტორია. მოცემული თამაშის სახით. ვისაც რეალურად მოგწონთ ცხენები და სიმულატორები, ეს თამაში თქვენთვისა. გამოდის 20 ივნის, 15 გიგაბაიტია და ითამაშებთ ყველა პლატფორმაზე PlayStation 4-ის გარდა. Elden Ring Shadow of the Erdtree. კიდევ ერთი DLC, რომლის ფასია $26, თუ ორიგინალი Elden Ring-ი არ გაქვთ ნაყიდი, მაშინ მთლიანი edition-ი უნდა იყიდოთ, რომელიც $53-ია. გამოდის 21 ივნის, 60 გიგაბაიტი იქნება და ითამაშებთ ყველა პლატფორმაზე. დროში მოგზაურობის first person shooter adventure-ი, რომელიც იქნება მხოლოდ VR-ზე. გამოდის 27 ივნის, დაგჭირდებათ Steam VR-ი ან PlayStation VR-ი. საბავშვო გასართობი თამაში გიგანტოზავრები, რომლებიც სპორტში არიან ჩართულები და ჯანსაღ ცხოვრებას აწვევიან. გამოდის 28 ივნის, იქნება 16 გიგაბაიტი და ითამაშებთ ყველა პლატფორმაზე. და ბოლოს, წრუწუნას და კაცის დუო, რომლებიც ბოროტებას ებრძვიან, ვერ დავადგინე რა ჯიშის თამაშია. ჟანრი ჰორორია, მაგრამ კადრებზე ამ მანეკენების ვის უნდა შეეშინდეს. პოსტერის და თამაშიც განსხვავდება, რა გამოვიწერე, რა ჩამოვიდას გავს. გამოდის 28 ივნის, იქნება 10 გიგაბაიტი და ითამაშებთ მხოლოდ პერსონალურზე. მადლობა ყურადღებისთვის, გთხოვთ გამოიწეროთ 10 რომ აღმოვთ სიახლეები.